თავისუფალი ხელოვნების სივრცე გალერეის გუნდი ვიმყოფებით ვატიკანის მუზეუმში და ახლა ვეშვებით ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ არქიტექტურულ საოცრებაში ბრამანტეს სპირალურ კიბეებზე. ეს ორმაგი სპირალი 1932 წელს არქიტექტორმა ჯუზეპე მოიმ შექმნა რენესანსის დიდოსტატ დონატო ბრამანტეს პატივსაცემად. ბრამანტემ პირველი ასეთი კიბე ვატიკანში 1505 წელს შექმნა და მისმა იდეამ საუკუნეები გადალახა. უკვე ნახევარ 1000 წელზე მეტია ეს დიზაინი ინარჩუნებს სილამაზეს და ფუნქციურობას. კიბე შედგება ორი პარალელური სპირალისგან, ერთი ასასვლელად და მეორე ჩამოსასვლელად, ისე რომ ხალხის ნაკადი ერთმანეთს არ კვეთენ. პაპი იულიუს მეორის დროს დაიბადა ეს უნიკალური არქიტექტურული იდეა, რომლის წყალობითაც ბრამანტეს ეს შედევრი დღესაც ასახავს რენესანსის დიდებას. მოაჯირი თითქოს დაბალია და ქვემოთ ჩახედვისას ოდნავ თავბრუს ყველას გრძნობ, თითქოს შენც ამ უსასრულო სპირალში ხარ ჩართული. ზევიდან ხედავ ადამიანების უწყვეტ ნაკადს, რომლებიც შენსავით მუზეუმის შთამბეჭდავი სამყაროთან ყოველდღიურობაში ბრუნდებიან. ეს მხოლოდ გასასვლელი არაა, ეს არის ვატიკანის ბოლო შთაბეჭდილება, რომელიც მეხსიერებაში სამუდამოდ რჩება.